Irakში sunitur უბნებში მომხდარაფეთქებებს უმცირე 10 ადამიანი ემსხვერპლა. Სირიული ოპოზიცია აცხადებს, რომ სამთავრობო ძალები ქუსაირსა და დამასკოზე საარტილერიო იერიშებს აგრძელებენ. Ჩინეთის თავდაცვის სამინისტრო აცხადებს, რომ ამერიკის მიერ იმის განცხადება, რომ ჩინელმა ჰაკერებმა ამერიკის საიდუმლო იარაღის სისტემებზე ინფორმაცია მოიპოვეს, ამერიკის ეროვნული უსაფრთხოებისა და ჩინელი ხალხის შეურაცხყოფა. Კამბოჯაში მომიტინგეები, რომლებიც თავრობის მიერ მათი სახლებიდან გამოსახლებას აპროტესტებდნენ, პოლიციამ წყლის ჭავლით დაშალა. Pakistanში წითელას ეპიდემიას იანვრის შემდეგ სუმცირე 120 ბავშვის სიცოცხლე ემსხვერპლა. Სიმბირში მეცნიერებმა საუკეთესო მდგომარეობაში შენახული გაყინული მამონთის ნეშტი იპოვეს.